Irakli Kolbakhidzis მთავრობის უარი გერმანიის დელეგაციას თბილისში მყოფი ბუნდესტაგის საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის სპიკერების სურვილის მიუხედავად აღმასრულებელი ხელისუფლების არცერთი წარმომადგენელი მათ არ შეხვდა. ოცნების ხელისუფლების დემარშს გერმანელი დეპუტატები ერთობლივ პრესკონფერენციაზე საგანგებოდ გამოეხმაურნენ. ევროპელი პოლიტიკოსები ამბობენ, რომ ივანიშვილის მთავრობის პოლიტიკის პირობებში საქართველოს ევროინტეგრაციის პროცესის გაგრძელების პერსპექტივა არ აქვს. რა მთავარი სათქმელი ჩამოვიდნენ გერმანიის დელეგაციის წევრები საქართველოში და რა შთაბეჭდილებები აქვთ აქ გამართული შეხვედრების შემდეგ? ნატალი ჯახუტაშვილი ესწრებოდა პრესკონფერენციას და ახლა ის შემოგვიერთდება პირდაპირ ეთერში. დიახ, ბუნდესტაგის წევრებმა ჩვენ სულ ცოტა ხნის წინ დაგვიდასტურეს ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, რომ დელეგაციას ნამდვილად ჰქონდა სურვილი შეხვედრო და საქართველოს აღმასრულებელი ხელისუფლების წარმომადგენლებს, ქართული ოცნების ლიდერებს და მათ შორის მთავრობის მეთაურს ირაკლი კობახიძეს, თუმცა ქართული ოცნებისგან მოუცლობის საბაბით მიიღეს უარი. ეს ფაქტი გამაოგნებელი და შემაშფოთებელი აღმოჩნდა ჩვენი გერმანელი მეგობრებისთვის და თან არადამაჯერებელიც იქიდან გამომდინარე, რომ გერმანელმა დეპუტატებმა ღიად განაცხადეს, რომ მათი ვიზიტი თბილისში იყო დაგეგმილი დიდი ხნით ადრე, კვირების წინ საქართველოს ხელისუფლება უკვე ინფორმირებული იყო, რომ ისინი აპირებდნენ საქართველოში ჩამოსვლა. შესაბამისად მათთვის მიუღებელი აღმოჩნდა საქართველოს ხელისუფლების მხრიდან ასეთი დამოკიდებულება და მათ განაცხადეს, რომ იმ პირობებში, როდესაც გერმანია ყოველთვის მხარს უჭერდა და ახლაც მხარს უჭერს საქართველოს, გაუგებარია, რატომ იქცევა ასე ბიძინა ივანიშვილის გუნდი. სამი დღე ვიყავით აქ, შევხვდით არასამთავრობო ორგანიზაციებს, ოპოზიციურ პარტიებს, სამწუხაროდ ხელისუფლება არ შეკვდა ჩვენი სურვილის მიუხედავად. ჩვენ ვითხოვეთ შეხვედრა უმაღლეს დონეზეც, მეორე და მესამე დონეებზეც, მაგრამ უარი მივიღეთ, რომ რატომღაც ვერ გამონახეს, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენი ვიზიტი კვირების წინ იყო დაგეგმილი. იმედი მაქვს არჩევნების შემდეგ დემოკრატიისკენ სვლა გაგრძელდება ძლიერი მთავრობით. ეს კიდევ უფრო სამწუხაროა იმ ფონზე, რომ საქართველოს გერმანიისგან ასეთი მხარდაჭერა აქვს. ბუნდესტაგის წევრებმა ძალიან ბევრი ისაუბრეს საქართველოში მიმდინარე პროცესებთან დაკავშირებით. მოახლოებულ არჩევნებზე მათ შეშფოთება ვერ დამალეს ქართული ოცნების ანტიდასავლური ქმედებების გამო და პირდაპირ განაცხადეს, რომ ასეთი პოლიტიკით საქართველო ვერ დაუახლოვდება ვერც ერთ შემთხვევაში ევროპას და ვერ გახდება ევროკავშირის სრულფასოვანი წევრი. მათ გაიხსენეს ის ცხრანაბიჯი, რომლის შესრულებაც ევალება საქართველოს ხელისუფლებას ჩვენი ქვეყნის ევროინტეგრაციის გზაზე და ღიად განაცხადეს, რომ უმოქმედოა ამ მიმართულებით საქართველოს ხელისუფლება. ისევ მთავარი პრობლემაა დღეს დეოლიგარქიზაციის საკითხი, კორუფცია, სხვადასხვა რეფორმებს რომ არ ახორციელებს ქართული ოცნება საქართველოში, ამაზეც მკაფიოა მათი პოზიცია და ისინი საუბრობენ იმაზე, რომ დასავლელი პარტნიორები აუცილებლად ძალიან ყურადღები დააკვირდებიან საქართველოში მოახლოებულ არჩევნებს. ისინი მოუწოდებენ პრაქტიკულად პირდაპირ საქართველოს მოქალაქეებს, რომ იაქტიურონ და განაცხადეს, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, რაც შეიძლება მეტმა ადამიანმა მიიღოს არჩევნებში მონაწილეობა, რადგან ეს არჩევნები გადაწყვეტს რეალურად საიტკენ გააგრძელებს სვლას ქვეყანა. ძალიან შეშფოთებულები ვართ საქართველოში ბოლო დროს განვითარებული მოვლენებით. ძალიან კაფიო მესიჯები გვაქვს. პირველი, ჩვენ ველოდებით თავისუფალ და სამართლიან არჩევნებს. ქართულ ხალხზე იქნება დამოკიდებული რა შედეგი დასრულდება არჩევნები. ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ ყველა მიიღოს მასში მონაწილეობა და დემოკრატიულ პროცესებს ხელი არ შეუშალოს. ქართული ოცნების ამჟამინდელი პოლიტიკა იმაზე მეტყველებს, რომ საქართველოს არანაირი პერსპექტივა არ აქვს განაგრძოს ევროინტეგრაციის პროცესი. ეს ნათელი და ცხადია. აქ ოთხი პარტია ვარ წარმოდგენილი. ბუნდესტაგის უმრავლესობას წარმოადგენთ და პირდაპირ გეტყვით, რომ ამ პოლიტიკით საქართველო ვერ დაუახლოვდება ევროპას. ცხრანაბიჯი ყველასთვის ცნობილია, რისის შესრულება ევალება ხელისუფლებას. მაგრამ ახლა მეათეც არის დამტკიცებული, რაც აგენტების კანონის გაწვევას უკავშირდება. ადრე რეგიონში საქართველო ლიდერი იყო, მაგრამ ახლა სამწუხაროდ საპირისპირო მიმართულებით დაიწყო სვლა და ფსკერზე აღმოჩნდა. მინდა გითხრათ, რომ უცხოელი აგენტების შესახებ კანონით საქართველო ვერ გაწევრიანდება ევროკავშირში. ჩვენ არ მივცემთ ხმას საქართველოსთან ევროკავშირში გაწევრიანების შესახებ მოლაპარაკებების გახსნას, სანამ ეს კანონი და ასევე კანონი ადამიანის უფლებების შესახებ გაუქმებული არ იქნება. ევროკავშირის გაფართოების პრინციპებთან და სტანდარტებთან
სტანდარტებთან დაკავშირებით კომპრომისზე ვერ წავალთ. გარდა ამისა, მომავალ წელს გერმანიაში არჩევნებია და მთავრობა აქ წარმოდგენილი პარტიებისგან იქნება შემდგარი. ამიტომ შეგვიძლია დარწმუნებით ვთქვათ, რომ საქართველოს მიმართ გერმანიის პოლიტიკა არ შეიცვლება. Bundestagის წევრები საქართველოს დღეს დატოვებენ, ისინი სამი დღის განმავლობაში იმყოფებოდნენ თბილისში, შეხვდნენ სამოქალაქო საზოგადოებას, არასამთავრობო ორგანიზაციებს და ოპოზიციურ პარტიებს და როგორც გაირკვა, მათ ჰქონდათ სურვილი ასევე შეხვედროდნენ ქართული ოცნების ლიდერებს, მათ შორის მთავრობის მეთაურს ირაკლი კობახიძეს, თუმცა გაურკვეველი მიზეზების და გამო ქართულმა ოცნებამ ამ შეხვედრაზე უარი განაცხადა.